оппозиция кисел шпотал, сам хардачер изгарише дарченул радикалец, тависи гегма птаис гегма куча сукавшир деба. Ану националури модраубис ориве пта хавсечи деба. Шедарвит конструкцию левки саакашвили бокериас комплексис дадзлева учит. Вер амхелен, ром мандат и ромели цаму чевома миса ундет да сурули актрон сааканум дебул органоши шевиднен. Ира да срулда и митром парламенчи укве сами партия цармот ганили. Давел да трайкнеба мумавал куира. Шорнахучиас, репортажи нахот хронику кризис шимхоп радикалебзе. Пасади радкма онда мнишнолования, да гансакутребит им шемтховаши, роца шиктавси бевр китхва сицовс. Ам видеоц артгерис дасацкиси принципши минишнеба чегизлият мейгот, ромес холапери пасадия, да шинарси синамдулаши арицулеба. Радом гахта амис гакетеба саджиро. Официалурат ахалма тавмждомарем ткваром гундис гапартоеба ондода. Тумца Ник Амелия амасац амбобс. Ак арис халхи, ромета диди нацилиц, сурагат сотахнис цин. Верцкий цармовит генда, ром чвенс гунц шему верстебода. Тараха дагималот, верц чвенц армовит гендит, ром чвенк автеводит эрти гунду. Диах националури модраобис упросеп сул сотахнис ин арц упикриет ром гунди унда гане ахлабинет. Ану арц упикриет ром раме унда шея цолат тавис тавши. Тумц арчевна бишедега бизган муцхаде бишемдег ром халхи кучаше аргауа. Арда уджарес да уэрт кулес маамум рчевлмац утхаром. Революция арунда саджиро гахте сахал дахело пасадури ган ахлеба. Ахали сахебис цинц амоцева да золебис уг ангаде нацлеба. Титкос Роман Гоциридзе ан Саломе Самадашвили ан Тинабо Гучава иго ис виз გამოც ამ პარტიას ხალხმა უარი უთხრა. დაფამჭირდება. მომიტანენ ახლა. ამ მომენტში ოპოზიციის და სააკაშვილის ადგილობრივი მედია მენეჯერი ყოველას ახსენებს. ვინ არის იქ მთავარი? აი ეს ფაქტორი იცით რა არის? ეს ეს ფაქტორი იცით რა არის? ვერა. არ იცი? Ам ქვეყანაში მნიშვნელოვანი ფაქტორია და თქვენ პარტიაშიც ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია. Ვედიში ხმაურისთვის ხედავთ ყველანი ეკრანს, მონიტორზე ჩანს აქეთ. ბატონიშა მოგესალმებით. Ახალი სახეების ფონად გამოჩნდა და ნიკ ამელიას მთელი თვის ნაშენები ფასადიც ერთ წუთში ჩამოიშალა. Თუმცა ამის გარეშეც ვერც ახალმა თავმჯდომარემ თქვა, ვერც ერთ ეთერში რომ სააკაშვილი არ არის ის, ვისაც ნაც მოძრაობაში გადამწყვეტი სიტყვა ეკუთვნის. გავიმარჯვე და მადლობა ამისთვის ყველას, როგორც ლევა ვაშალომიძეს, ასევე ყველა გულშემატკივარს და ბუნებრივია ეს არჩევნები ვერ შედგებოდა რომელ ყოფილიყო მიხეილ სააკაშვილის ნება. Ასე რომ ძველი სახელისუფლებო პარტია ეგრეთ წოდებული რებრენდინგის ფონზე მაინც უცვლელ მდგომარეობაში რჩება. Მისი მთავარი სახე და გადაწყვეტილების მიმღები საქართველოში არ ჩამოდის, მაგრამ ქართულ პოლიტიკას მაინც ვერ ელევა. უკრაინაშია და იქ უნდა იყოს ჩართული რეფორმებში, თუმცა ჯერ თავი ვერ გამოიჩინა და ახლა ყირგიზეთით არის დაინტერესებული. Მოკლედ, სააკაშვილის პოლიტიკური ქცევა უცვლელია ისევე როგორც მისი ინტერესი საქართველოში ძალაუფლების დაბრუნებისა და რას აკეთებენ ამ დროს დანარჩენები. Калптон тако. Бакон бадри. Хатия. Уге. Калптон. Удидеси цунами. Схеден студияши да лапаракобен. Лапаракобен да исев лапаракобен имазе. Сория ту ара адамианистуис тавзе нагуис дагра. Раткма унда могалатес. Эзе унда моекце. Авара унда гааке. Арис ту ара Давид Гареджи сакартвело. Диах. Гареджи сагац нацили ар арис сакартвело. Рогор гаусорднен политикур опонентепс. Როგორ უნდა გავუსწორდე იცი რა მაგასო, აი მაგასო რას ქვია, როგორ მეუბნები რომ რამე უნდა აპატიო. პირდაპირ ეს ხმალი უნდა შეულწო და დაუტრიალო. Და ბოლოს და ბოლოს რა გააკეთონ, როგორ აიძულონ ხალხი რომ ქუჩაში გამოვიდნენ. Არ მინდა ვიყო პარლამენტში. მაქვს ამის უფლება თუ არა და ხალხს და თხოვ იმას მაქვს უფლება თუ არა მაქვს. Როგორც ნომერ პირველი. Არ მინდა პარლამენტში. ბოლოს აქამდე დავიდა ამ პოლიტიკოსების მსჯელობა რომ არ უნდათ და მორჩა. რადიკალები არ თანხმდებიან რომ კომისიამ გამოიძიოს გაყალბდა თუ არა არჩევნები. მოღალატეს უწოდებენ იმას ვინც საგნობრივი დისკუსია და საარჩევნო სისტემის სასიკეთო ცვლილება არჩია. არ უსმენენ გირჩებს რომლებიც ცდილობენ დაიყოლიან კოლეგები პარლამენტში შესვლაზე. აზრი ხომ უნდა დავატანოთ. ხვალ რას ვშვები?
არც სხვას უჯერებენ და არც თვითონ იციან როგორ გამოიყვანონ ხალხი ქუჩაში. Ფიქრობენ, მსჯელობენ, თუმცა გეგმა ჯერ არ ჩანს. Მათი პოლიტიკური ქცევა ძალიან გავს დეპრესიას, თუმცა უფრო კრიზისია. Ზოგიერთი ამას დიდი ცვლილებებისთვის იყენებს ხოლმე, მათ შორის პოზიტიური ცვლილებებისთვის, ღირებულებების გადაფასებისთვის, მოკავშირეების გადახალისებისთვის და იმისთვისაც, რომ განსაზღვრონ, როგორ უნდა გააგრძელონ არსებობა. Თუმცა ოპოზიციის ეს ნაწილი ჯერჯერობით მაინც უძრაობას ირჩევს და ასეთ მდგომარეობაში ტოვებს საკუთარ ამომრჩეველსაც. Thank you.